მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარიშვილი და თქვენ უყურებთ მორიგ უხეშ ვიდეოს. თქვენ ალბათ სათაური წაიკითხეთ და ორი დამაინტრიგებელი რამ ეწერა Z. GTS-ის ჩამნაცვლებელი ავტომობილი და უხეში დრაგი აღარ ტარდება, დავაკენსელთ. ამ ვიდეოში გაიგებთ ყველაფერს და ამ ვიდეოში ნახავთ ახალ ავტომობილს. რა თქმა უნდა, დრაგზეც ვისაუბრებთ, ოღონდ ცოტა მერე. ჩვენ ვიმყოფებით ლუქსავტოში, აქ მოხდება ახალი ავტომობილის პრეზენტაცია. ბევრს არ გალოდინოთ, პირდაპირ შევახალ ლუქსავტოში და წარმოგიდგენთ მის აღმატებულებას AMG GT-ს. და ისიც თქვენ ნახეთ უხეში კადრები, უხეში AMG GT არის. ესე იგი, ვისაც გულით წყდებოდა, რომ GTS-ი რატომ მიივიწყეთ, არ გაყიდოთ და ჩვენთან ვიდეოში თქვით, რომ GTS უკვე ვიშორებთ, ყველა დაიძაბებოდით, იმიტომ რომ Mercedes-ი ვისაც უყვარს, ვერ წარმოუდგენია ახლა ადამიანს, რომ GTS იყავს და ის მოიშოროს. იმიტომ რომ ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მაგარი Mercedes-ია ეს GT კლასი ზოგადად ეს ხაზი არის, ჩემი უსაყვარლესი ხაზი Mercedes-ში. ამიტომ GTS-ი თუ მიდის, მოდის GT-ერი. ჩვენ როდესაც პირველად აი ამას უნდა დაუბრუნდე რა, ადრე კაკაურზეს ჩვენი მეგობარი შავი GTS-ი რო გადავიღეთ, აი მაგრა დამევასა და ვთქვი, რომ ესეთი მანქანა ჩვენ არხზე უნდა არსებობდეს მეთქი და რა თქმა უნდა წავედით და გერმანიაში შევიძინეთ GTS-ი. ამ GTS-ით ბევრ ადგილას მივიღეთ მონაწილეობა, ბევრ ადგილას ვიყავით, მოვიარეთ საქართველოს, ვიყავით სხვადასხვა ქალაქებში, შეჯიბრებებში ვიღებდით მონაწილეობას და ნუ ყველაფერი ვქენით, რაც კი 1000 ხენზე ავიყვანეთ, აი ჩვენთვის ყოველთვის კარგი მანქანა იყო. მერე გადავიდეთ უკვე კვარაცხელიას GT-ერი მწვანე, ეგ ვიდეოც იცით და მაგ ვიდეოშიც ვთქვი, რომ ყველაზე მაგარი მანქანა არის, რაც კი მანქანები გადაგვიღია და გადავწყვიტეთ, რომ ნუ ერთი GT-ერი ჩვენ არს მოუხდებოდა, იმიტომ რომ ანუ როგორ რაღაცა იცი, ამ GT კლასშიც არის GT არის, GTS-ი, GTC არის, GTR, GTR Pro და Black Series-ი და ნუ ერთი სიტყვი GT Black Series-ი და ну ის უკვდავებისთვისაა რა, ჩვენ მოკვდავები მას ვერ იყიდიან, მაგრამ საშუალება თუ გაქვს რაც ლავირების რაღაცა იქ თირკმელი თუ იაფად გაყიდე უცებ მოშორებაზე თუ ხარ შეგიძლია GTR-ზე იჩალიჩო და ჩვენ ზუსტად ეგ გვინდოდა. ეხლა სირთულე რაშია? სირთულე ყოველთვის არის ფინანსებში. ფინანსებში იმიტოა სირთულე, რომ ნუ გერმანიაში, ანუ ევროპაში გულისხმობ, GT-ერი საკმაოდ ძვირია, ის საკმაოდ ძვირიანი მანქანა არის, იმიტომ რომ ნუ იქ სხვანაირად ჩვენებურად არ არის, ამერიკიდან არ ჩაყავ დამტრეული და გაკაწრული მანქანები იაფად არ ყიდიან, ანუ იქ უვლიან როგორც თვალის ჩინს ისი, ამიტომ საკმაოდ ძვირი გამოდის ეგ მანქანა, რომ გერმანიაში შეიძინოთ. თუ გახსოვთ GTS-ების აქ რო იაფიჯდებოდა, ჩვენ რო გერმანიიდან ვიყიდეთ, ნუ საკმაოდ ბევრი გადავიხადეთ, მაგრამ გვინდოდა რომ აი იქ ვეყიდა GTS-ი ნამდვილი. ამერიკაშიც არ არის მარტივი GT-ერის ყიდვა და გეტყვით რატომ. ანუ შენ უნდა დაელოდო რომ ვიღაცა ბანანზე აცურდება მოიყნება კეთილები GT-ერით, რომ მე იქ აუქციონზე შეხვიდე და იჩალიჩო რომ ის მანქანა მოიგო, მაგრამ დამტრევას არის და დამტრევას. ანუ ის GT-ერი რომ დაიმტრევა, ისე დამტრევა უნდა შეიწინო, შენ გიღირდეს თამაში, მაგრამ შენაირი მსოფლიოში იმდენი შედის კოპარდზე, რომ
ну რა ძალიან რთულია კონკურენცია გაუწიო იმ ხალხს, იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება ისეთი გადაწყვეტილი ქონდეს იმ კონკრეტულ მანქანის შეძენა, რომ აი უბაგუნოს ეს ბიდები ბიდავდეს და ფასი შეიძლება იმ ხელაზე წავიდეს, რომ ბოლოს დაფიქრდე და მოდი წავიდეთ გერმანიაში და ეგ ვიყიდოთ. ამიტომ ძალიან რთულია ესეთი უნიკალური ავტომობილის ყიდვა. მოკლედ საიდანაც არ უნდა მიუდგე წინიდან, უკიდან, ზევიდან, ქვევიდან 100,000 პლუსით, 100,000 ფარგლებში გინდა რომ ნუ დასრულებული, ჩამოყვანილი, გაკეთებული, აი როგორც ხედავთ, ესეთი რომ გამოვიდეს. Ну, საკმაოდ ისეთია რა, შეუსრულებელი მისია არის, მაგრამ ნუ ჩვენის ხალხი ვართ, რომ უნდა შევასრულოთ ეს მისია. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ მიმართეთ კავკასიის ავტოიმპორტს, ჩაუჯექით, დიდი ხანი ველოდებოდით GT-R-ებს, რომ აი გამოჩენილიყო ისეთი, რომ აი ჩვენ მოგწონებოდა, ჩვენ ჯიბეს გაეკაჩა ეგ ყველაფერი. ამდენი ლოდინის შემდეგ, როგორც იქნა კავკასიის ავტოიმპორტს რომ მიმართეთ, აუქციონზე, კოპარზე გამოჩნდა ეს მანქანა, სურათებსაც მე ამოვანათებთ და რა დავეცით, ქორებივით, აი დავეცით, რომ ეს მანქანა უნდა გახდეს ჩვენი თქო. კავკასიის ავტოიმპორტმა ვიყიდა ეგ მანქანა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყველაფერს აკმაყოფილებდა. დაზიანება არ ქონდა ისეთი, რომ ვაიმე ეს რა არის. ასევე ჩვენ ბიუჯეტში რა გათვლილიც ქონდა, ნუ იმით ვეთამაშეთ, ანუ ფაქტია რომ მოვიგეთ, ანუ ჩავეტიეთ იმ ყველაფერში და ნუ კავკასიის ავტოიმპორტმა ჩამოგვიყვანა და დანარჩენს უკვე აქ ხედავთ. ჩვენ გვინდოდა რომ პირდაპირ ეს ეფექტი, ვაუ ეფექტი ამ ვიდეოში, რავი, პირდაპირ გვეჩვენებინა და სიამაყით გამოგვეჩინა ჩვენი ახალი პროექტი უხეშ GT-R-ი. პლუს მაგას ისეთი დაზიანება არ ქონია, რომ ეხლა დამოუკიდებელი პროექტი გადაგვეღო, აი როგორ ჩამოდის, როგორ შევიძინეთ, იმიტომ ჩვენ არს ვინც უყურებს, აი ზეპირად განვიხილეთ, როგორ ჩამოდის, როგორ ხვდებოდით, როგორ მოგყავდა სადარბოდით ნაწილებზე და ასე შემდეგ. ამ მანქანას სურათებში ნახეთ, რომ აი ისეთი არაფერი არ ქონდა, სადღაც მოუწყდა და ვერ მიენდო ბედს, ისეთ როგორ საჭირო იყო და ეგ პატარაზე თავდა ვიღაცა, რავი, ამერიკელი თუ ვინც იყო რა, ამერიკაში ალბათ ამერიკელი იყო და მე ამერიკიდან პირდაპირ წამოვიდა უკვე საქართველოში. აწყობა ეხა კი გადავახტით მაგ ყველაფერს და არ გადაგვიღია დეტალურად, მაგრამ მაინც რაც არ უნდა პატარა დაზიანება გქონდეს, ან დიდი დაზიანება გქონდეს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, როდესაც მანქანა არის იშვიათი, ძვირიანი, სპორტული და ცხოვრობს საქართველოში, ცოტა რთულია იმ ნაწილებზე იჩალიჩო, აი ესე მარტივად როგორც რაღაცას დაუშვათ სხვა ჩვეულებრივ მანქანაზე შეგიძლიათ და გავარდე ეხლა ელიავაზი, ასაც მაღაზია შეირბინო და ეს ნაწილი შეიძინო. GT-R-ზე ეგრე არ არის. აი პეტაშვილს კი იცით რომ GTS-ები დაშლილი ყავს, ჩვენს გვეხმარება, ჩვენი მეგობარია და ანუ რაღაცეები ის მოვარგეთ, ის მოხსენეთ, ის მივაყენეთ, მაგრამ საერთო ჯამში ძალიან დაგვტანჯა. ტექნიკურად რთულია, იმიტომ ბევრი ნაწილის შეძენა საზღვარგარეთ გიწევს ყველა ვარიანტში. ჩვენ მეგობარს პოლონეთში მივწერეთ, რა თქმა უნდა და ბევრჯერ პროექტების ვიდეოში გვიხსენებია კიდეც Europarts Georgia-ს მივწერეთ და რა თქმა უნდა გადავყვა, რაც კი არსებობდა, რაც კი გვჭირდებოდა GT-R-ის ყველაფერი თვითონ არჩევდა და გვიგზავნდა. Europarts Georgia პირველად არ გესმით, ძალიან ბევრჯერ ვახსენებ ხოლმე, როდესაც ჩვენ ესეთ მანქანას ვაწყობ და პოლონეთიდან პირდაპირ გვიგზავნის ხოლმე იმ ნაწილს, რომელიც ჩვენ გვჭირდება. ანუ თქვენც თუ დაგჭირდებათ პოლონეთიდან რამე იშვიათი ნაწილი და აი ვერ იშოვეთ, ვერსაც საქართველოში ვერ იშოვეთ, იქ რაც ინტერნეტში წერჩეთ და ვერ იშოვეთ, შეგიძლიათ დაუკავშირეთ Europart Georgia-ს და ყველანაირად დაგეხმარავთ. თუ არის იქ შეიძენთ და პირდაპირ საქართველოს თბილისში ჩამოგივათ ეგ ნაწილი. ამ მანქანის ფერზე მინდა ვისაუბრო, ნუ თეთრი ფერია და მე პირადად ზოგადად მე მგონი ნათქვამი ხომ ვიდეოში აღარ რომელში არ მახსოვს, მაგრამ სპორტულ მანქანაზე ნაკლებად მიყვარს ხოლმე თეთრი ფერი, უფრო რაღაც აგრესიული ფერისკენ მივდივარ ხოლმე და ასე შემდეგ. ამ მანქანას ახლა კადრში რა თქმა უნდა შეიძლება თეთრია, მაგრამ ცოტა განსხვავებული თეთრია. ჩვეულებრივი რაღაც საღებავს რო კიდევ თესს და პულიზატორს ეგეთი ფერი არ არის, მარგალიტის თეთრი არის, მარგალიტის ფერი არის და ძალიან უხდება. თან მე დავფიქრდით და ერთადერთი თეთრი GT-R-ია საქართველოში. სულ არის 5, რაც ჩვენ დავთვალთ და რაც ჩვენ ვიცით. ერთი არის კვარაცხელიასი, ნუ ეს ჩვენი მეორე არის უკვე რა თქმა უნდა. ერთი რუხი დადის კიდე, ერთი ჩვენმა მეგობარმა ვერცხლისფერი იყიდა, ერთი პეტაშვილმა იყიდა, ნუ 5 გამოვიდა და რა გამორჩა კიდე რამე, მე მგონი არა. ნუ შეიძლება კიდე ერთხელ ვიძახი, ამაზე მე ვერ დავიგინები, შეიძლება 7 იყოს და 2 ცალკე დამალულია, ვიღაცას ფარაკში უყენია, მაგრამ აი ესე სანაცნობოში და ესე, რავი, თუნდაც სურათი ინტერნეტ სივრცეში რაც ხდება სოციალურ ქსელში, რაც დავთვალეთ, სულ არის 5 GT-R და ერთადერთი არის თეთრი ეს. რა ვიცი, ეგ გადაწყვეტილება ერთად მივიღეთ, იმიტომ რომ ეხლა ლუქსავტოში ვარ და აქ იცით რომ არც ფირი არ გვიჭირს და არც დიზაინის შერჩევა და არც ვიზუალის შესვლა, ნუ აქ ფირებიდან გამომდინარე ვსაუბრობ, მაგრამ თეთრი ფერი მოუხდინეთ ამ მანქანას. ეხლა ვინაიდან ფერი უკვე არჩეული მქონდა, რომ თეთრი უნდა დარჩენილიყო, ეხლა გვინდოდა რომ ჩვენი ხელწერა რაღაცა ის უხეში უნდა დატყობოდა ამ მანქანას და ნუ დავიწყეთ ფიქრი, რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა, განსხვავებული როგორ ყოფილიყო და ნუ მასაში გამორჩეული GT-R როგორ უნდა ყოფილიყო. პირველი რაშეც
დაგვეხმარა, ანუ შევხედეთ სალონს, ინტერიერს. ინტერიერი არის შავი, აი GTS-ი რო ყავდა, იმას ჰქონდა წითელი, აი ზაფით იყო წითელი, ამ შემთხვევაში აქვს ყვითელი და გვერდიც ესეთ ყვითელი აქვს. ვინაიდან შავი ყვითელში იყო, გადავწყვიტეთ, რომ ყვითელი დეტალები ამ მანქანას გარედან მოუხდებოდა. სტიკერებზე მე გადავალ ეს ნაკლეიკებიოს დავაკარეთ, მარტივ ენაზე რო თქვა. სუპორტებიც კი ყვითელი შევიძინეთ, ეს არ არის შეღებილი, ანუ იმენა მთლიანად შევიძინეთ და დავაყენეთ ქარხნული ორიგინალი ყვითელი სუპორტები. მაგ ყველაფერს დავამატეთ პატარა ყვითელი ზოლები, აი ეს ყვითელი ზოლები მოუხდინეთ სალონსაც და ექსტერიერსაც, აქ სპოილერზეც ეს ჩვენი ხელწერა არის, ეს არ არის, რა ქვია, ცენტრის გადაწყვეტილება, ესეთი არ გამოუშვია და რა თქმა უნდა, ეს შავი ზოლებიც გაუკეთეთ, აქ და აქ უხეში წარწერით, რომ ეთყობოდეს, რომ ეს მანქანა არის ნამდვილი სიუხეშე. მაგრამ თავარი რაც გაკეთდა ამ მანქანაზე, ეგეც რა ვიცი, სხვა GTR-ებს გაკეთებული არ აქვს, ეს არის წინა daylight-ი. აი სიბოროტე არის ჩვენი მოფიქრებული. ახალი ველოსიპედი არ გამოგვიგონებია, მაგრამ ამ შემთხვევაში, ჩვენ მოვიფიქრეთ, რომ ეს ყვითელი უფრო უხდება. შევცვალოთ პროგრამულად daylight-ი, იცით, რომ GTS-ებს, GTR-ებს აქვს თეთრი და ჩვენ ფერი შევუცვალოთ და ყვითლად ანათებს. თეთრ ფერზე ეს ყვითელი პატარა ხაზები, უზორები და თუნდაც ეს daylight-ი ჩვენ ვთვლით, რომ ძალიან უხდება. კიდე ახლა დისკებს დაინახავდით, ჩვენ ვფიქრობ, რომ დისკები უნდა შევცვალოთ, უბრალოდ ამ ვიდეოსთვის ვერ მოვასწარეთ და ესე გამოჩენას ახლა რავი ცუდვიზი არ არის, ანუ ესეც არ გაგვიტყდა გამოჩენა ამ მანქანის, დისკებს შევცვლით, მერე დავაყენებთ და ქალაქში რა თქმა უნდა, იცით, რომ ჩვენი ავტომობილებით ხშირად დავდივართ ხოლმე და გადავაადგილდებით ქალაქში და ამ მანქანასაც შენიშნავთ. ასევე ეს სტიკერები რა ენაზეც თქვენ გაგისწორდებათ, სტიკერები ეს ყვითელი და შავი წარწერები და ეს უზორები გაკეთდა ლუქს ავტოში, კარგად იცი რომ ძალიან დიდი ხანია ლუქს ავტოში ვაკეთეთ ხოლმე ეგეთ რაღაც, ფირების გადაკვრა იქნება, დამცავების გადაკვრა იქნება, თუ დიზაინის შერჩევა იქნება, მაგალითად შეჯიბრისთვის საერთოდ სხვანაირად ვაკრავთ ხოლმე, მაგალითად ჩემი მუსტანგი რო ავიღოთ, ამ მანქანისთვის კონკრეტულად ეს დეტალები არის ამოჭრილი, მთლიანად ფერსაც ვსულით ხოლმე ავტომობილებზე და რა თქმა უნდა დამცავზე. ამ მანქანაზე დამცავი აკვრია. სახურავი აქვს კარბონის და ეს კარბონი რო არ გაფუძდეს ზევიდან აქვს დამცავი ფირი. ასევე სპოილერიც GTS კარბონისა აქვს და ამაზეც დამცავი ფირი გვაქვს გადაკრული, რომ ზოგადად ცოტა რთული მოსავლელია კარბონი, იმიტომ რომ გალაკუნია და რო იკაწრება ზოგჯერ იცის ხოლმე ატეხვა ამ კარბონის ლაკმა. ეგ ლაკი რო ფუჭდება, კი, გაკეთება შეგიძლია, მაგრამ ახლიდან უნდა გააშკურყო, ახლიდან ლაკი უნდა დაასხა და ერთი სიტყვით საჩალიჩოა. თუ გინდა რომ ეს ლამაზი და რაღაც იდეალური იყოს. ამიტომ ეგეთი რაღაც ვარ დაიმართოს ჩვენ კარბონს, სახურავზე და სპოილერზე დამცავი ფირი გვაქვს გადაკრული. ეს მანქანაც ტექნიკურად უნდა გავაძლიეროთ. ანუ კვლელი GTR-ი უნდა იყოს. ეს არ არის რომ უბრალოდ რაღაცაა ჩვეულებრივი სტოკი GTR-ი ვიყიდეთ და всё მორჩა ჩვენი მორჩა კინო. ანუ ეგ არ არის. ეხა სტოკია, მაგრამ ცოტა ხანში აღარ იქნება სტოკი. ეხა გარეთ გავიდეთ, იმიტომ რომ ის GTS-ი, ჩვენი ლეგენდა GTS-ი სამწუხაროდ გული კი მწყდება, იმიტომ რომ მაგ მანქანას ძალიან მაგარი ისტორია ჰქონდა. პირდაპირ აქედან მანქანებით ჩავედით გერმანიაში, იქ შევარჩიეთ პირველი ყველაზე ძვირიანი მანქანა არხის ისტორიაში იმ მომენტისთვის შევიძინეთ, როგორ ვეძებდით, ყველაფერი გადაღებული გვაქვს და ჩამოვიყვანეთ თავისი ხოდით, აი ვიჯექით და მოვდიოდით იმ გერმანიაში და რავი გერმანია და თბილისამდე ჩამოვახდით 1000 ხენზე ავიყვანეთ, დრაგის გამარჯვებულია მდინარაძემ გვასახელა და ყველაფერი, ანუ რა ვიცი რა აი ყველაფერი ვქენით მაგ მანქანაში და მაგ მანქანით რაც შეიძლებოდა და სამწუხაროდ აი ესე რაღაც მეორე ხარისხოვანი გახდა დღესდღეობით. მოგეთ ეს GTS-ი არის გასტოკებული, უკვე ის ნაწილები, როგორც ვაკეთებდით დრაგის ვიდეოებში, ეგ მომზადების ვიდეოებში ყველაფერი განახეთ, როგორ გავაძლიერეთ, ეგ ნაწილები მოხსენით და პირვანდელ სახეს დაუბრუნეთ. ანუ Mercedes-ის ქარხანამ როგორც გამოუშვა, ეხლა ეგეთია, სტოკი, ანუ ქარხნული. იმ ნაწილებს ვინახავთ, შენახული გვაქვს, სეიფი გვაქვს დიდი ესეთი, იქ გვაქვს შენახული და მაგას გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა, ახალი პროექტი იქნება ამ GTR-ზე, გაკეთდება, გაძლიერდება. თუ რა პროექტი არის, ეს სამომავლო პროექტია და ჩვენ არც უნდა ადევნებდეთ თვალყურს და რა თქმა უნდა, გაიგებთ თუ რას უყურებთ ამ მანქანას საბოლოოდ. ახალი პროექტი, ახალი მანქანა 1000-ის ცხენით. პლუს მინუსი შეიძლება მეტი ქონდეს, უფრო პლუსით. მაგას ყველაფერს ერთად გავიგებთ. ამიტომ ჩვენ არც უნდა ადევნოთ თვალყური. ცოტა ხანი მივასვენოთ ეს GTR-ი, იმიტომ რომ არა ერთხელ შეგხვდებათ უხეში ტესტ-დრაივის არხზე. ამიტომ ბევრს აღარ ვილაპარაკებთ და აღარ მოგაცნეთ GTR-ზე საუბრეთ. თქვენ ხედავთ კადრში Tesla-ს, რაღაც უცხო ფერ Tesla-ს. არ გეგონთ რომ ეს იგივე Tesla არის და უბრალოდ ფირი შევცვალოთ ლუქს ავტოში. არა, ეს არის ახალი რესტი
long range Tesla Model X-ი რა თქმა უნდა. ჯერ 16-იანი ყავდა, მე ის შავით რო დავდიოდით ხოლმე, ანუ დიდი ხანი რა შემოგჭა, ეგ იყო 18-იანი და ეს რომელ წლიანია? 23. და 23. და 23-იანი რესტი შემოვაგორეთ. აი ეს შვილი რულით. იმენა. ილონას რა უთხარი. ეს არის რესტი, პატარა ცვლილებები ინტერიერში აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ისე Model X-ია, როგორც იყო ძველი ჩვენი Model X-ი და იმის წინაც. ესე. ნაზად ვეპყრობ ჯერ ახალია ყველაზე. ეს მანქანაც არ იყო წელში გაწყვეტილი ფაქტი, რომ დაუზიანებელია, სურათებსაც ამოვანათებთ. აი ესე გამოიყურებოდა ეს მანქანა. შავი იყო, ჩვენი Tesla-ს satin black-ი იყო, შავი იყო, უხდებოდა სხვათა შორის, ანუ მე ჩვენ მოგწონს ეს satin black-ი, ანუ მატი ახალ მანქანას უხდენთ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ძალიან ბევრი შავი ავტომობილი დაგვიგროვდა, მატი, ანუ შავი ჩვეულებრივი არა, აი მენა მატი satin-ი, M4 satin-ია, Raptor satin-ია, იქამდეც Tesla satin-ი იყო და Airva satin-ი იყო და ის ჩემი Supra ისედაც შავი იყო და ნუ კი ცოტა რაღაც ფერები მივამატე, მაგრამ ნუ რაღაც ეს ბევრი შავი მანქანა ყავს. კი, აგრესიული ფერია, მომწონს, უხდება, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ ამ ეტაპზე მოდი პატარა ექსპერიმენტი ჩავატაროთ და აი ესეთი ფერი შევარჩიეთ. ანუ ამ ფერის უნიკალურობა ისაა, რომ როგორც შუქიც ხდება, ფერს იცვლის, ანუ ისეთი ხდება, ანუ თუ ცოტა სიბნელეში დგახარ, ეგრევე რაღაც ქრომირებული არის, იმიტომ რომ სამფენიანი არის, ანუ სამ რაღაცას შეიცავს ეს ფერი, ანუ ქრომიც არის, დამცავიც არის. და satin-იც არის, ანუ ყველაფერი სამი ერთშია რა, რასტვარი მივითა. ერთი სიტყვით, რო გადავაკარეთ, მაგრად მოგვეწონა, კატალოგშიც რო ვათვალიერებდით, საკმაოდ უცხო და საინტერესო ფერი იყო და გადაკლოს ლუქს ავტოში კი ხედავთ დასრულებულს და მე მგონი, აი კადრში არ ვიცი როგორ ჩანს, მაგრამ ლაივში შეგვხვდებათ ეს მანქანა. იმენა ტერმინატორ ტეტისიჩა კინა გამოჩნდა შიგნიდან, ანუ საერთოდ სხვა ფერია ეს და ეხლა საერთოდ სხვა ფერია იქ შრალი ადგილი. ანუ ძალიან საინტერესო არის, თან ისეთი არ არის, რაღაცა ის რაღაცა მაიმუნობა ფირი არ არის, ანუ ლამაზია, განსხვავებულია, რაღაც მართლა რობოტის სახე მიიღო ამან, რაღაცა დრონი გაიჩიტა, ეხლა აწყობილი რაღაც Tesla-ს რო შეეფერება ისეთი, Hexis-ის აქ დიდი წარწერა როა, მაგ ფირმის ფირი არის და ანუ რა ჩვენ კმაყოფილები ვართ შესრულებული იდეალურად არის ეს ორი ავტომობილი სიახლე იყო ფაქტობრივად ამ ბოლო პერიოდში ყველაზე ახალი ავტომობილები ესენია ველოდებით პირანიას ეგ პროექტიც გრძელდება მაგის აწყობასაც ანუ ერთ ვიდეოში განახეთ აღარ მოგაწყენთ თავს აი პატარ-პატარა რაღაცა ხელობებით ამიტომ მაგასაც აქ მოვიყვანთ ლუქს ავტოშიო ლამაზად ესე გადავფუთოთ დავაკრათ ეს ფირი და ლამაზი იყოს მაგრამ ეგ ყველაფერი არის რაღაც ძალიან ერთეულებზე გათვლილი. ხა მე რასაც ვაკეთებ შეჯიბრისთვის მანქანის რაღაცა დიზაინის შეცვლას და მოფიქრებას. აქ მთელი მუღამი რა არის ლუქს ავტოში? ლუქს ავტოში მთელი მუღამი ის არის, რომ დამცავი ფირები საკმაოდ ბევრს აინტერესებს დამცავი ფირი, იმიტომ რომ ახალ მანქანას ვინც კიდულობს, ზოგს ცენტრიდან გამოყავს, ზოგს უბრალოდ შეიძლება მეორადი იყოს, მაგრამ ზვირიანი ავტომობილი იყოს, მაგასთან როგორც ჩვენი GT-ია. ახლა ცენტრიდან არ გამოგვიგორებია, მაგრამ რავი, იმაზე მეტი გადავიხადეთ, რაც ზოგადად ჩვეულებრივი მანქანები მოძრაობს ქალაქში მასიურად. ამიტომ ჩვენს გული წვდება ხოლმე, რომ ეგ დაიკენჭა, იმან გაუსვა, იმან გაარტყა და შეიჭეჭყა და ანუ ეგეთი რაღაცეები, ანუ საყებელს უფრთხილდებით ხოლმე ჩვენს. უპირატესობა ის აქვს აქაურობას, რომ პირდაპირ ფორმაზე ჭრის დეტალებს. დეტალებს გულისხმობ რას? თუ გვინდა კაპოტზე რაღაც კონკრეტულ მოდელზე, მანქანაზე რომ გადავაკრათ დამცავი ფირი იქ არ გიწევს რაღაცა სამმართებლიც და რეზაკებით ჩალიჩი მანქანაზე ამოჭრის პირდაპირ იმ მოდელის კაპოტის ზომას და აი ეს ფირი დამცავი გადაეკრება ბიჭები აქ გადააკრავენ პირდაპირ აი თავის ზომებში და უმარტივესად ულამაზესაც და ზედმეტი დაშვალ და რაღაც ჩალიჩი აღარ უწევს მანქანას ზოგს ეგეც არ უყვარს ეგეც კომფორტი არ მესმის იმ ხალხის რომ აი ახალი მანქანა ზვირიანი ყავს და აი რომ მოდიან და მე ნახო მთლიან დაშლილია ნუ ბევრს არ უხარებ, ანუ რაღაცნაირად ნერვიულობენ და განიცდიან ხოლმე. ამ შემთხვევაში საერთოდ აღარ გიწევს ეგრე მანქანის დაშლა, იმიტომ რომ პირდაპირ ზომებში გიჭრის და გარედან ეს დამცავი ფირი ეკრება. ერთი სიტყვით, ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ თუ დაგჭირდათ რაიმე, ან ფერის შეცვლა ავტომობილზე ფირით, აი მაგალითად აი Tesla-ზე რო გავაკეთეთ, ან დამცავი ფირის გადაკვრა, შეგიძლიათ ლუქს ავტოს
მიმართოთ და ჩვენ კი იცით რომ დღე-დაღამი აქ ვართ და ფირებს და ჟონგლიროთ ხოლმე რაღაცას. ხან ესეთი დიზაინი გვაქვს, ხან ესეთი დიზაინი გვაქვს, ხან ესეთი ფერი დავდივართ, ხან სხვა ფერი დავდივართ. მოკლედ ინტრიგებით გაძეძგილი ვიდეო შემოგთავაზეთ დღეს და ალბათ ყველა ელოდებოდით თუ რა ხდება დრაგთან დაკავშირებით. ნუ სათაურს წაიკითხავდით, დრაგი გაუქმდა, ვაუქმებთ, ჩავასამარეთ დრაგი. ამ ყველაფერს აგიხსნით ადამიანურად, გულახდილი უხეში საუბრები გვექნება ცოტა ხანში. დინარაძე ეხა კამერას დადებს, რო არ გადაბრუნდეს, კამერა გადაბრუნდა რო არ თქოს, დადებს და ორივე ერთად განვიხილავთ თუ რატო გადავწყვიტეთ დრაგის გაუქმება. მოვემზადოთ ეხა უხეში საუბრებისთვის. გადავედით ვიდეო სათაურის მეორე ნაწილზე. ჩვენ გვიწერია სათაურში რომ აღარ ვატარებთ უხეშ დრაგ რეისინგს. ზუსტად მაგიტომ შევიკრიბეთ. მდინარაძე შემომიერთდა, რომ ვისაუბროთ უხეში საუბრები გვექნება დღეს ამ თემასთან დაკავშირებით და ვინაიდან მთელი ვიდეო მე ვლაპარაკობ და ამ არსას უნდა მხედავთ ხოლმე. მოდი მდინარაძემ გახსნას ეს თემა და მე შემოგიერთდებით ხოლმე. სალამი მეგობრებო. მოკლედ სამწუხარო ამბავით შემოვედი. სამწუხარო ამბავი უნდა გამცნოთ, რომ ის ღონისძიებები, ის უხეშ დრაგ რეისინგები, რომელშიც ძალიან დიდ ენერგიას, დროს, ხარჯებს და ფინანსებს და ყველაფერს ვდევდით, სამწუხარო დროებით უნდა გავაჩინოთ და ამასაც თავისი მიზეზი აქვს. ამასაც კი არა, ამასაც ზუსტად თავისი მიზეზი და ამ მიზეზზე მინდა დღეს ვისაუბროთ რა. მოდი მოკლედ მოვყვები, ჯერ ძალიან გრძელი ვიდეო რო არ გამოვიდეს, მაქსიმალურად შევესწრები, რომ მოკლედ ავხსნა ყველაფერი რა. ანუ ჩვენი мотиваცია ზოგადად რო ჩაგვეტარებინა drag racing იყო იმისი, რომ ზოგადად ეს სპორტის სახეობა უფრო პოპულარული გაგვეხადა ჩვენს მაყურებელს შორის. ანუ ჩვენს შეჯიბრებებზე ოდნავ განსხვავებული აუდიტორია მოდის, ამას ვატყობთ, იმიტომ რომ ჩვენ იმ შეჯიბრებებზეც გამოდივართ და დავდივართ და ჩვენ შეჯიბრებებზეც მათ შორის და ამ ხალხს რო უყურებთ, ანუ ვიცით და ხვდებით, რომ ანუ იმ აუდიტორიის დაახლოებით 80%, რომელიც უხეშ დრაგზე მოდის, ეს არის სხვა ხალხი, რომელიც დრაგზე საერთოდ ნამყოფი არ არის. мотиваცია იმისი, რომ აგვეწყო ჩვენი საკუთარი ავტომობილი, იყო ის, რომ ჩვენივე გამომწერებს და ჩვენ მაყურებელს ყოლდა თავისი ფავორიტი, ან თუნდაც არ ყოლოდა ჩემი სახით, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ანუ ჩვენი საკუთარი ავტომობილითაც უნდა გამოსულიყავით drag racing-ზე, რომ უფრო მეტი ისევ ის თქონდა ვიხარ мотиваცია ქონოდა ჩვენს მაყურებელს რომ მოსულიყო უხეშ drag racing-ი. ჩვენ შეგვეძლოთ თან, ხო? ხო, უხეშ drag racing. აი მაგაზე არ მინდა რომ გამომშესნელო ზუსტად მიდიხარ და მეც მინდა ეს ჩემი სიტყვა ჩავაგდო რომ мотиваცია იყო ის რომ ვინაიდან ყველას დიდი არხი გვაქვს საქართველოში საავტომობილო სფეროში, ზუსტად შეჯიბრებების ჩატარების და შეჯიბრებებში მონაწილეობის აზრი იმაში იყო, ანუ იმიტომ გადავწყვიტე შეჯიბრებას დაუბრუნდეთ, რომ ეს ჩვენი აუდიტორია უფრო ჩართული იყოს ავტოსპორტში და ის ავტოსპორტი, რომელიც არის დღესდღეობით, ჩვენ რაღაც ჩვენი წვლილი კიდე დაგვემატებინა. ეხლა ძველ ისტორიებს აღარ დავიწყებ, რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებდით იმ ავტოსპორტში და რაღაც კონკრეტულ დისციპლინებისთვის, მაგრამ ჩვენი ჩატარებული drag racing-ი და ჩვენი მონაწილეობა ამ დრაგში იქნება თუ დრიფტში არის ის, რომ ეს აუდიტორია, ვინ ჩვენ გულშემატკივრობს, მოსულიყო და უფრო ბევრი ადამიანი ყოფილიყო, მეტი მაყურებელი ყოლოდა და პლუს კონკურენცია გაზრდილიყო და თუნდაც ჩვენი დამარცხება შეძლებოდა მაგალითად სხვა მონაწილეს. ანუ ჩვენ შეგვეძლო ძალიან ჩვეულებრივად ჩაგვეტარებინა უხეშ drag racing-ების სერიები, ისე რომ ჩვენ თვითონ არ მივიღო მონაწილეობა. უბრალოდ ვიტყოდით რომ შეჯიბრი ტარდება, ჩვენ იქნებოდით მარტო ორგანიზატორები და უბრალოდ ჩავატარებდით ამ შეჯიბრს, როგორც ტარდება. ჩვენ არ მივიღებთ მონაწილეობას, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით, რომ მაყურებლისთვის უფრო საინტერესო არის იმ უხეშ drag racing-ზე თვალყურის დევნება, თუნდაც მოსვლა და დასწრება, სადაც ანუ შენივე არხის, რომელსაც უყურებ, რომლის გამომწერი ხავს, წარმომადგენელიც მონაწილეობს. აქედან გამომდინარე ჩვენთვის უხეშ drag racing-ის ჩატარება არ იყო მარტო იმ ფინანსურ პრობლემებთან, მოდი ასე ვთქვათ, დაკავშირებული, რომ მარტო შეჯიბრის ჩაგვეტარებინა, რომელიც კოლოსალური თანხმდება და ამაზე გადავალთ. ამას პლუს დაემატა, რომ კონკურენტ უნარიანი მანქანა უნდა აგვეწყო, რომელიც ტოპებში ყოველთვის იქნებოდა და მე მგონი დავამტკიცე და არაერთი შეჯიბრი მოვიგეთ GTS-ით. მანქანები ისეთები უნდა აგვეწყო, რომელიც ეხა მართლა ყველა გამოსვლაზე ბოლოზე ხო არ უნდა გავიდეს, რაღაცა სამეულში ხო უნდა იჭიდაოს, პოდიუმზე ავიდეს, რომ შენივე გამომწერი რაღაცა კმაყოფილი დატოვო რა, მოკლედ რა. აქედან გამომდინარე, ანუ ჩვენთვის ორმაგად და სამაგად უფრო რთული იყო ამ საქმეზე შეჭიდება რა. ეხლა მინდა დავიდეო, პირველი იყო დრო, იმიტომ რომ მანქანა ძალიან, ეს აწყობა ვიდეოს რო უყურებ, შეიძლება ბევრი ვერ ხვდებოდეს, მაგრამ ძალიან დიდი დრო მიაქვს. ფინანსებს და ყველაფერს თავი დავანებოთ, დრო მიაქვს ძალიან დიდი, რომელიც ნუ ჩვენ გამოვნახეთ და მაგისთვის ვთქვათ, რომ ეს წუწუნი არ არის, უბრალოდ ხსნით რატო გადავწყვიტეთ მაგ ყველაფრის გაკეთება. თან ისიც არ მინდა გამომრჩეს, რომ ჩვენ როდესაც
ადრე ჩავატარეთ ერთი drag racing-ი და ერთი გიმხანა, ანუ დრიფტის მოყვარულებიც არ დაგვეჩაგრა და ჩვენი შეჯიბრი ჩაგვეტარებინა. იქიდან გამომდინარე, რომ დრიფტი ძალიან ბევრი ტარდება სეზონზე, აი ჩემი დაჟინებული თხოვნა და მოთხოვნა იყო ყველასთან სპონსორებთანაც და მე დამდინარეზე მას ვილაპარაკეთ, რომ მოდი დრიფტი გვერდზე გადავდოთ, იმიტომ რომ საკმარისზე მეტი ტარდება სეზონზე დრიფტი. იქ არის King of Drift-ი, იქ არის საქართველოს ჩემპიონატი, იქ კიდე დამატებით Red Bull-ის ჩატარდა, შარშან თუ სწორად მახსოვს და ნუ ბევრი რაღაცები ტარდებოდა და მოდი ვინაიდან 2 drag racing-ი ტარდება მაქსიმუმ 3 სეზონზე. და იმ 3-შიც და 2-შიც შეიძლება ვიღაცა ემზადებოდა მთელი წელი გაუფუჭდეს მანქანა ვერ მიიღოს მონაწილეობა. მოდი დრიფტი საერთოდ ამოვაგდოთ მოწყობილი მანქანა. ხო, ანუ ისე შეიძლება ვიღაცას ჩაეტარებინა. 2 არის სტანდარტულად. მოდი დრიფტი ამოვაგდოთ მეთქი, ესეთი ის ქონდა წინადადება ჩვენ სპონსორებთან და მდინარეძესთანაც, იმიტომ ჩვენ ერთად ვიღებთ ხოლმე გადაწყვეტილება. და მაქსიმუმი ჩავდოთ დრიფტში, დრაგში. დრაგში ჩავდოთ მაქსიმუმი, რომ აი ვიღაცა სეზონზე გაუფუჭდა მანქანა და მოდი მიცეთ საშუალება, რომ რაღაც ჩვენ შეჯიბრზე მაინც გამოვიდეს, იმიტომ დრიფტზე რამდენჯერაც არ უნდა გაგიფუჭდეს, 12 ღონისძიება ტარდება მინიმუმ წელიწადში, სადაც შეიძლება მანქანა მოაწურო ოფიციალურად. ეხლა მოდით გადავიდეთ ფინანსებზე. რა ჯდება ზოგადად drag racing-ის ერთი ეტაპის ჩატარება? და მე გადავალ უკვე ჩვენ საიდან გვაქვს ეს ფინანსები და როგორ მოდის ჩვენამდე ეს ფინანსები. დაახლოებით პლუს მინუს 50-დან 60,000 ლარამდე ჯდება რუსთავის ავტოდრომზე რომ ჩაატარო შეჯიბრი. ამას შედის ყველაფერი, ამას შედის ტრეკის ქირაობა, რომელიც არის მაგთანხის თითქმის ნახევარი, ოდნავ ნაკლები. ამაში შედის საჯები, იქ მომსახურე პერსონალი, ძალიან ბევრი, ახლა ვინც ჩვენ შეჯიბრზე ნამყოფი არიან ზოგადად შეჯიბრზე, იცით რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის იქ მომსახურე პერსონალი, ვინც უზრუნველყოფს ამ შეჯიბრის კარგად ჩატარებას. ხო, ანუ ყველაფერი, ანუ ყველა ახლა ჩვენ რაღაცა ხალი ავაზი არ ვატარეთ, ესე უხეშად მინდა ვთქვა, აი წამყვანი იქნება, მუსიკა იქნება, განათება იქნება, პრიზი იქნება, საჯები. ანუ ყველას უნდა გადაუხადოთ თავისი მომსახურების. მადლობაზე არავინ არ მუშაობს ჩვენთან. პლუს ჩვენ იქიდან გამომდინარე რომ დროის სერიოზული დეფიციტი გვაქვს, ჩვენ ასე ვთქვათ უკვეთავთ გუნდს, რომელიც რავი 15 წელია მე მგონი საქართველოს შეჯიბრებს ატარებენ, ამ თავის საქმის პროფესიონალები არიან, კი, შეცდომები ყველას მოსდის. მათაც მოსვია ჩვენც მოვივიდო და მაგათ გარშე ჩაგვეტარებინა, ანუ ეს მე არ მინდა ისე ვთქვა რომ ყველაზე იდეალურად ატარებენ და რაღაცა, მაგრამ ნუ ალტერნატივო ხალხი არის, რომლებსაც ჩვენ ასევე უკვეთავთ შეჯიბრს. ანუ ჩვენ ვიხდით ფულს და ვეუბნებით რომ ჩვენ გვინდა რომ აი ივენთ მენეჯერები არიან ჩვენთან. თქვენ მოგეხსენებათ და იცით რომ ჩვენ ბოლო ეტაპი ამისკენ მივდიოდით, მაგრამ რაღაც სატესტო რეჟიმები იყო გასავლელი, ჯერ შარშან და წელს მივედით იქამდე რომ ჩვენის შეჯიბრი უხეში რაგი უკვე გავხდეთ უფასო ჩვენი გამომწერების. ანუ აქვე გავარკვიოთ ის ამბავის რომ ჩვენ ფულს გაყიდული ბილეთებიდან არ ვიღებდით. ვიღებდით მარტო VIP ტრიბუნის გაყიდული ბილეთები ფულს, იმიტომ რომ ზოგადად VIP ტრიბუნა რომ არსებობდეს ტრეკზე და ეგ აწყობინო, ამ ტრიბუნასაც ქირავ. ანუ ამ ტრიბუნაში კიდე დამატებით ფულსით რომ VIP ტრიბუნა არსებობდეს და მხოლოდ და მხოლოდ გამოვყავით, ვისაც ახლა არ უჭირს და თავზე გადასდის, შეუძლია VIP ტრიბუნაზე მოვიდეს, ბილეთი იყიდოს და არც ეგ არ გიყიდა კოლოსალური თანხა და რაღაცა. მაგრამ თავარი ტრიბუნა, სადაც ყველაზე ბევრი ხალხი ეტევა, ის იყო უფასო. ყველამ რო იცოდეს, რომ პირდაპირ კიდე ერთხელ მეც მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ ხდებოდა ხომ 1-2 კომენტარი ეგეთი, მაგრამ ვინაიდან უხეში საუბრებია და ჩვენ ესეთი უშუალო კონტაქტი აუდიტორიასთან არ გვაქვს, იმიტომ რომ ესეთი ფორმატი აღარ გვაქვს. მაგრამ მე მგონია დავახუცოთ. ხო, ნახოთ რა, თუ მოგეწონება, შეგვიძლია ესეთი უხეში საუბრები მოვაწყოთ ხოლმე სხვადასხვა თემებზე. კი, საგამოვლით. ძილის წინ მოსასვენი. ხო და აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს ღონისძიებები ჩვენთვის ფინანსურად მომგებიანი არ იყო. წამგებიანი. ხო, წამგებიანი. უბრალოდ ეს იყო რაღაცა ისევ ჩვენი წვლილი შეგვეტანა და ის ხალხი გაგვეხარებინა, ვინ ჩვენ გულშემატკივროს კიდე ერთხელ მინდა ვთქვა. და ის ხალხი, ვინც იმ drag racing-ზე არ გამოდიოდა სხვა მიზეზების გამო, მაგ მიზეზებსაც შევეხებით. ანუ ესე იგი შევთავაზეთ იმაზე, რომ ფინანსურად და კომერციულად ეს შეჯიბრი ჩვენთვის ყველანაირად წამგებიანი, მომგებიანი არ არის კი არა, წამგებიანია. ეხლა როგორ მოდის ჩვენამდე ეს ფინანსები? ამ თემაზე მე მგონი არ გვისაუბრია, მაგრამ არ არის კონკრეტულად ეს ჩვენ სპონსორებთან არ ხდება ესეც საუბარი, რომ კონკრეტულად აი ამ თანხას ამისთვის გაძლევ, იმ თანხას იმისთვის გაძლევ, ამას მანქანის საყრდნად გაძლევ, იმას შეჯიბრი, ეგრე არ არის. ანუ არის მთლიანი ბიუჯეტი წლის. იქიდან გამომდინარე ჩვენ ძალიან დიდი ხანია 7 წელია უკვე YouTube-ზე ვარ და არასდროს არანაირი იაღლიში, მოდი ვთქვათ, არ მოგვსვლია, არც სპონსორებთან საქმეში არ ჩავჭრილვართ, გაიგე რა. ანუ ნდობა გვაქვს უმაღლეს დონეზე ყველა სპონსორთან და გვეუბნებიან რომ აი წლის ბიუჯეტი გვაქვს ამდენი X თანხა. როგორც გინდათ ისე 100,000, 200,000, 300,000. იცით რომ ბევრი სპონსორი ყავს, ძლიერი კომპანიები დგას ჩვენს უკან და არ წუწუნებთ არასდროს დონაცია ჩვენთან და დაგვეხმარეთ და რაღაცა ტირილი არ ყოფილა არასდროს. ეს სხვა თემას ეხება ახლა. კონკრეტულად გვაძლევენ რაღაც თანხას და ჩვენ თვითონ წვიტავთ. ანუ გვეუბნებიან რომ აგერ ძმებო ეს თანხა
და თქვენ გადაწყვიტეთ რას იზამთ. გენდობით ვიცით რომ რაც არ უნდა გააკეთოთ, ყველაფერი იქნება კარგი და ხარისხიანი, ამიტომ თქვენ გადაწყვიტეთ, ანუ მოგზაურობა გინდათ სადმე წასვლა გინდათ ევროპის მოვლა გინდათ ნიურბურგრინგის დანგრევა გინდათ ახალი მანქანების ყიდვა ანუ თქვენ თუ თვლით რომ რაღაცა თქვენ გინდათ და ეს საჭირო არხისთვის გააკეთეთ აქ არ არის ლაპარაკი იმაზე რომ კონკრეტულად აი ამისთვის გვაძლევენ ფულს ამ თანხიდან მე ჩვენ ანუ წლის ბიუჯეტს ვადგენთ და აი მე და გიო თათბიროთ და რომ აი წელს რამდენი დავხარჯოთ ამაში რამდენი დავხარჯოთ იმაში აი წელს შეატყვეთ რომ არსად არ ყოფილვართ ან უცხოეთში არ გავსულვართ მიუხედავად იმისა რომ ბოლო 3 წელი ნიურბურგრინგზე დავკატაოვდი და დავდიოდი და მთელი ევროპა მოვიარდა ძალიან კაი ვიდეოები გადავიღეთ არაერთი და ეგ ფორმატი ძალიან მოგწონდა მაგრამ შეჯიბრებები რახან გადავწყვიტე იმ ბიუჯეტს მოაკლდა ეხა რაღაც თანხა ჩვენ გადავწყვიტეთ რომ მოდი ეს თანხა ავტოსპორტში დავხარჯოთ რომ გავხადოთ პოპულარული ეს სახეობა და ნუ ხალხი გადმოვიყვანოთ ისევე ხა ის რა შაბლონური ისეთ პრობლემა ვიხმარო რომ ხალხმა ქუჩაში აღარ იგაზავოს მოდი დრაგი ჩავატაროთ რომ აი მაქსიმალურად თან ჩვენ დრაგი ისეთი იყო რომ ჩვეულებრივ სტანდარტულ ავტომობილებსაც შეეძლოთ გამოსვლა და ეს არ იყო მარტო რაღაცა ნომერ პირველების ჭიდაობა რომ აი არანაირი мотиваცია რო არა აქვს ჩვეულებრივ ადამიანს რომ მოვიდეს იმიტომ ფიქრობს რომ იქ ჩემი მისვლას რა აზრია კაცო გადა არა ეს იყო ყველასთვის დრაგი ყველა შეეძლო მოსულიყო და თავისი თავი გამოეცა და დრაგში კიდე იმას დავამატებ მაინც ბევრჯერ გვაქვს ნათქვამი მაგრამ აქაც კიდე მინდა ავხსნა ის რომ ყველას რო შეეძლო გამოსვლა მდინარეზე რომ ამბობს ეს ნიშნავს იმას რომ სადაც ტარდება ის drag racing-ი, ძველი drag racing-ი, არაუხეში drag racing-ი, იქ ანუ ეს კლასები არის ცოტა სხვანაირად დაყოფილი და ზუსტად მაგიტომ ჩვენთან ექსესები შევსვავთ რომ იქ ვინც უმოტივაციოდ იყო და აღარ მიდიოდა, იმიტომ რა აზრი აქვს ამბობდა დაუყავით კლასების street legal და არა street legal. არ შეგვიზღუდავს არავინ ჩვენთან შეჯიბრზე მონაწილეობის მიღებაზე. ანუ ყველას შეეძლო მოსულიყო კლასი რომც არ შექმნილიყო, შეეძლო მოსულიყო თავისი აი დილი ხორი გაესწორებინა თუნდაც მინიმუმ, ან რეკორდი მოეხსნა, ან რაც უნდა ის ექნა. უკლასოთაც შეეძლო გაზაობა, ოფიციალურად ეჩვენებინა ხალხისთვის თავისი პროექტი, თავისი დრო, ან ყველაფერი ფეხებზე დაეკიდებინა და პროსტა ეთქვა რომ გაზაობა მინდა, უბრალოდ აი მოვედი და მინდა ჩავაჭირო, შეეძლო მოსვლა. ეს მინდა ყველა მიცოდეს რომ შეზღუდვა არ ქონდა არაფერზე. უბრალოდ კლასები იყო გადანაწილებული ისე რომ ის განსხვავებული სპორტული ავტომობილები, რომლებიც ხაფანგები და ბოლიდები არ იყო, რაღაც აზრი რომ მიცემოდათ, რომ აი ამ ხალხმა იყიდა ეს მანქანა და უნდა სადაც რომ იგაზაოს, შეეძლოთ მოსვლა ჩვენთან და ეგაზაოს. რა მოხდა სინამდვილეში? ან ჩვენ რო გვეგონა, რომ ამ ქვეყანაში ტარდება მხოლოდ 2 დრაგი და რო გვეგონა, რომ მინიმუმ 2 დრაგს დავამატებდით, ეს ხალხი მონაწილეებს გულისხმობ, ძალიან ბედნიერი იქნებოდნენ და პირიქით გვერდში დაგვიდგებოდნენ და დაგვირეკავდნენ და გვეტყოდნენ რომ ძმებო რამე აბა ჩვენითი შეგიძლიათ დაგეხმაროთ. რავი, შენ გახსენდება? ჩვენ ძმაკაცებზე ძმაკაცების გარდა არა. ვინმე ისეთი, ვინც მონაწილეა, რომ აი უბრალოდ არ მოეწერა და ეკედა ეთქვა რომ აი რამე ხო არ გჭირდებათ. აი ეგეთი არ ყოფილა. საერთოდ. იმასაც ვიტყვი რომ ამ 15 წლის განმავლობაში მე პირდაპირ გეტყვი თუ ვწდები კომენტარებში, ზოგადად კომენტარებში დაწერთ ყველაფერი ამ თემაზე, რას ფიქრობთ თქვენც. მე არ მახსენდება რომ ამ 15 წლის განმავლობაში BMW-ს კლუბის გარდა რუსთავის ავტოდრომზე დრაგი ჩაეტარებინოს საერთოდ ვინმე, საერთოდ თუ ვინმე ჩაეტარებინოს, მაგრამ სისტემატიური ხასიათი რო ქონდა რომ აი როგორც ჩვენ შემოვიდა ყოველ წელს რო ვატარებთ, ეგეთზე თავსდებ რო არავინ არ ყოფილა, მაგრამ მე ეჭვმეპარობა რომ საერთოდ არავის არ ჩაუტარებია დრაგი რუსთავის ავტოდრომზე, იმიტომ რომ მე ვამბობ ოფიციალური ივენთი, ხა ვიღაც თუ მივიდა და იქ ვიღაცას ვიდეო გადაიღო, დრაგო მაგას არ გვაქვს. სადაც ხალხი მოდის ესტრებიან და ასე შემდეგ. ან ჩვეულებრივი შეჯიბრის სახე რომელსაც აქვს. ჩვენ ვიყავით მათგან დამოუკიდებელი გუნდი, ასე ვთქვათ, რომელიც თავისივე შეჯიბრების სერიებით შემოვიდა და დაიწყოთ ამ შეჯიბრების ჩატარება. და რო გვეგონა რომ ეს ხალხი ძალიან ბედნიერი იქნებოდა და რა ვიცი, ანუ დამატებით мотиваცია იქნებოდა ამ ხალხისთვის, რომ აბა ძმებო მიდით და რავი აქავარ და იქავარ. ხო რა და ჩვენ აქავარ და რაღაცა მოკლედ რავი, ანუ კოლოსალური წინაღობები დაგვხდა რა მოკლედ რა და ანუ დახმარებაზე კი არა ლაპარაკი, ანუ უფრო ხელი შეშლა, ანუ ხელი არ შეგვიშალოთ, უფრო უნდა ვთხოვოთ მარხალს რომ ვიდრე დაგვეხმარეთ, იმიტომ რომ ყველა ფეხის ნაბიჯზე ხდებოდა რაღაცა ესე რა. თითიდან გამოწვეული ათოშკოს გვიტევთ. აი ზუსტად ეგრე. ანუ ნახეთ რა მოხდა. მოდი მოვყვათ ქრონოლოგიურად. აქვე გეტყვით. თქვენ მაგ მონაწილეებსაც გეხებათ, ვინც ბოიკოტში ხარ ჩვენთან და პირდაპირ გეუბნებთ, ოღონდ აქვე ვამბობ რომ არავის მიზეზებს არ გავსჯი. არ ვამბობთ მიზეზი რატოა და ეს მიზეზი მისაღებია თუ არ არის მისაღები. ანუ ეს ის ვიდეო არ არის, სადაც უნდა განვიხილოთ ის, რომ აი რატო გამოაცხადე ბოიკოტი, აი მე ხო ესე ვქენი და შენ, ანუ ყველას ჩავთვალთ, რომ საპატიო მიზეზი აქვს. მოდი რა, ყველას თავისი აზრი აქვს. მე შეიძლება რაღაცები არ მომწონს და ჩემ
რაღაცებს, გადაწყვეტილებებს ვიღებ ჩემ ჭკუაზე და ანუ არ საერთოდ არ მინდა არავის ჭკუის სწავლება. ზუსტად იგივე ეს არ არის ის ვიდეო, სადაც განსჯით ჩვენ ამ ადამიანებს რატო აქვთ რაღაცა ნეგატიური დამოკიდებულება ეს ვიდეო არის მხოლოდ იმაზე თუ რატო გავაუქმებთ ანუ ჩვენ არავის არ იმაში უბრალოდ ეს არის ახსნა განმარტების ვიდეო რატო აღარ შარტარდება უხეშ დრაგი თორე ის არა რომ აი თქვენ ესეთებო და თქვენ ისეთებო როგორ გაბედეთ რა პირველი გამოგვეყო ასე ვთქვათ ის გუნდი რომლებიც მონაწილეობდნენ ხაფანგებით რა ანუ გამოგვეყო ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ არ დავიწყებ ახლა რა ობიექტურად თუ არა ობიექტურად დამსახურებით არა დამსახურებით ჩვენ რომ მოგვითხოვეთ რომ დაშლილი მანქანები თუ არის გახაფანგებული დათხელებული ჟეშტი და ასე შემდეგ ის მანქანები უნდა დაიდუგოს იმიტომ რომ ნუ ახსნა იყო ესეთი რომ თქვენ რომ რამე მოგივიდეთ და რავი ავარია მოხდეს და ვიღაცა დაზიანდეს ნუ ჯერ ერთი თქვენ საკუთარ თავს უნდა გაუფრთხილდეთ და მეორე ჩვენც არ გვინდოდა როგორც ორგანიზატორებს რაღაცა პრობლემები შექმნოდა რა თქმა უნდა რა მოკლედ დამსახურებულად არა დამსახურებულად არ ვიცი მოკლედ ამ გუნდმა ზურგი შეგვაქცია და გითხრა რომ ანუ საერთოდ არ მაინტერესებს რავი კიდე ერთხელ არ განვიხილავ მაგას რაღაცა როგორ გაგვიბედეს რაღაც კი ბატონო თქვენი გადაწყვეტილება იყო ამ პრობლემა არა ხო არა მიიღოთ იმისა რომ ჩვენ გვთავაზობდით რომ თქვენთვის დამოუკიდებელი კლასი იარსებებს ანუ რომც არ შეიკრას იმიტომ რომ ეგრე SUV კლასიც არ შეკრულა ჩვენ წინა დრაგზე მაგრამ სამი მანქანა იყო გამოვიდა და დავაჯილდოვეთ კიდევაც და ჩვენ მეგობარმა გუნდს მაინც ხო აიღო პირველი ადგილი რა ხო და აი ეგრე მეუბნებოდით რომ მოდით გაიარეთ იქნებ რეკორდს ხსნი მოდი ანუ არა არ მოდის ანუ კიდე ერთი რაღაცაც მინდა თქვა ეს არ არის რაღაცა ჰაერით მოტანილი სიტყვები პირადად მე ვაგებ პასუხს ამ გუნდის ერთ-ერთ წარმომადგენელთან პირდაპირ მივედი და ანუ ეს არის ოფიციალური ინფორმაცია ეს ვიღაც მოყოლი და ჭორი კი არ არის ანუ უბრალოდ პირდაპირ მითხრა რომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ თქვენ შეჯიბრებებზე არ გამოვალ და მიზეზი რომ თქვი რომ კითხე რომ რატო მითხრეს რომ აი ჩვენ ეგრე გადავწყვიტეთ ჩვენმა გუნდმა ნუ კი ბატონო ამ გუნდში რამდენი კაცი შედის მე არ დამითვლია პირდაპირ გეუბნებით რომ და მაგრამ ნუ მისაღებია არაფერი ეხა თავისი ნებაა და კი ბატონო დავემშვიდობე და წარმოვედი რა შენი საქმისა შენიცი როგორც გინდა მოკლედ ეს გუნდი არ გამოდიოდა აქვე ვიტყვი რომ ჩვენ შეჯიბრებებზე არ გამოდის მასკვიჩა და მასკვიჩას მეგობრები. ანუ ეს არის მთელი AMG Club Georgia. რატო არ გამოდის მართლა არ ვიცი. ოღონდ მასკვიჩასთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს ასევე, იმიტომ რომ მასკვიჩამ ოფიციალურად გითხრა რომ მეო ძმებო დაგვიკომენტარა მე მგონი Facebook-ზე რომ ანუ რაღაცა არ გაგიტყეთოთ რომ ანუ ცუდად კი არ მინდაო რა მეო მოკლედ არ გამოვალო რა თქვენ შეჯიბრებებზე და რო იცოდეთო რა კი ბატონო მასკვიჩა არ გამოდის მაგრამ მასკვიჩასთან ერთად არის ნუ რა ვიცი ერთი რა 10 მანქანა ალბათ კიდე ვინც არ გამოდიან რა მოკლედ ეგ გუნდიც გამოგვეყო პრობლემა არც ეგ არ არის და ყოველს მაგას ვიძახდი მე არავის არ ვოძავ მაგრამ მინდა იმას ჩაწვდეთ რომ ანუ drag racing-ი დავამატეთ, ანუ კი არ მოვაკერეთ, ანუ ორი შეჯიბრით დავამატეთ. კი არ გავაგდეთ და თუ კი არ შემოვედით იმათ მაგით. დავამატეთ და ნუ მაინც ესეთ მიზეზებს ვიღებთ, რომ აი არ გამოვდივართ, გვესმის იქიდან რომ მანდ არ გამოვალ, იქ არ გამოვალ და ანუ რეალურად განცდა მე გამიშდა იმისი, რომ ძალიან ბევრს ჩემი გადმოსახედიდან ზოგადად აქ ავტოსპორტში პრობლემა აქვს იმაზე, რომ ხალხს ანუ მოწინააღმდეგეებს, კონკურენტებს შეგვიძლია ესე დავარქვათ, აღიქვავენ მტრებად და არა მაგალითად მოწინააღმდეგეთ. მე მაქვს მხოლოდ კონკურენციაზე პრეტენზია. ჩემ მოწინააღმდეგესთან მინდა მაქსიმალურად დავიხარჯო და რა თქმა უნდა გამარჯვებისთვის ვიბრძვი. მაგრამ არასდროს არ გადადის ჩემი და ასევე დინარაძეს საქციელი დაუკრეფავში. დაუკრეფავი ნიშნავს, რომ ვიღაცა იმიტომ რომ შეიძლება ერთხელ გამასრო ან მომიგო, იმას არ ნიშნავს, რომ ის ჩემი მტერი გახდა. დღესაც კი, ანუ ნებისმიერ რავი ავტოსპორტში ზოგადად მიგვაჩნდა, რომ იყო ის, რომ ერთსულოვნება სპორტის განვითარება, იმიტომ რომ სადაც არ უნდა შეხვიდე ნებისმიერ ჯგუფში, ყველგან წერია, რომ აი რაღაცა უნდა განვითარდეს, რაღაცა უნდა შეიცვალოს, რაღაც ახალი უნდა გაკეთდეს და ზუსტად მაგითო გადავწყვიტე, რომ ახალი ვიყავით ჩვენ, ვისაც ტრაკი ჰქონდა ამ შეჯიბრებების ჩატარება პირდაპირ ვთქვა, მაგრამ ნუ უკმაყოფილო გავაგზავნოთ ახლა. ესე იგი, როდესაც განხილვა მიდიოდა, ანუ რაღაც უკმაყოფილო ბევრი იყო შეჯიბრზე, ზოგადად მეც ბევრ რაღაცაზე ვარ ხოლმე უკმაყოფილო, მაგრამ რაღაცა ანუ ვცდილობ რომ ეს დავარწმუნო ორგანიზატორები აი რომ აი ეს ანუ ამ გუნდის მხრიდან პირდაპირ ვამბობ, ანუ არ ყოფილა რაღაცა დიალოგი შემოთავაზება უკმაყოფილება არ ყოფილა. ხო, არა, არც ისევ არ მინდა მათ შევიდე, კი არ გამში, ანუ უბრალოდ რას გულისხმობ, იცი, აი ABP არის ეგეთი ტიუნინგ კომპანია, რომელსაც ქონდა რაღაცა პრეტენზიები იმაზე, რომ აი სლიკები უნდა დაუშვა. ჩვენ სლიკები, ნახევრად სლიკები ქონდა მარტო დაშვებული და ანუ ვილაპარაკეთ ამ საკითხზე რა, რაღაცა პოლემიკა ქონდა და ანუ საბოლოოდ იმ დასკვნამდე მივიდა რომ მართლა საჭიროა, იმიტომ რომ ორტონიანმა მანქანამ როდესაც 9 და 3-ში გაიარა ჯუბამ, მოკითხა ჩვენგან ძმამ.
მაგარი შედეგი დადე და ძალიან მიხარია მოკლედ რომ დამტკიცდა რომ street legal ავტომობილსაც შეუძლია ძალიან მაგრა სიარული. ანუ იმ ბიჭმა თქვა რომ მე უბრალოდ სლიკები დაძვრისთვის კი არ მჭირდება, გაჩერებისთვისაც მინდა. და როდესაც ჯუბამ თქვა რომ ან ჩემ უსაფრთხოების პრობლემები ჩნდება უკვე რა, რომ შეიძლება დავინტრე და ვეღარ გავჩერდე, ანუ ეს თემა განვიხილეთ და ლოგიკური დავწმუნდით რომ მართლა ჭირდებოდათ სლიკები. ანუ ეს იყო, ანუ მე იმას გულისხმობ რომ ჩვენი მხრიდან რომ რაღაც იხლის მიჭერო, გინდა თუ არა ესე უნდა იყოს და სხვანაირად არანაირად არ იქნება, არც ერთ გუნდთან არ ყოფილა, ანუ მაგის თქვა მინდა რა, რომ როდესაც რაღაცა დიალოგში, აი ბუბუ შევხვდით მაგალითად ჯინჭარაძეს რაღაცა გავიარეთ, ანუ ვინც მართლა დაინტერესებული იყო იმაში, რომ ისინი ჩვენ დრაგზე გამოსულიყვნენ და რაღაცა წესებს მორგებოდნენ. ხო, რა რაღაცა კომპრომისზე წავსულიყავით ჩვენს, მაგალითად ბუბუსაც იდეაში პრობლემა ჰქონდა, იმიტომ რომ იდეაში ამოჭრილი კრილოები არ შეიძლება და მას ენტრის კრილოები ეყენა და დაგვირდა რომ მე ამ კრილოებს ჩემ უპირატესობად არ გამოვიყენებ, არ დავაყენებ განიეს ლიქს. ეგეც უთხრათ ხალხს კიდევ ერთხელ ამ ვიდეოში რომ ეს არ არის კონკრეტულად ერთ ადამიანზე და ორ ადამიანზე მორგება. იმდენად რთულია ამ რაღაცის გამიჯვნა, რომ ან ყველას ერთი წესი უნდა ქონდეს, ან ეხლა ის ჩემი მეგობარია, მოდი ამით დაუშვათ, ის ამით დაუშვათ, ეგ უსამართლობის განცდას ყველა ვარიანტში გამოიწვევს, იმიტომ რომ ერთს რო უთხრა რომ სლიკით შეგიძლია გამოკვიდე, იმიტომ რომ ბოლოში მუხრუჭეს პრობლემა გაქვს და სხვას უთხრა რომ არა შენ არა გაქვს პრობლემა, ხო. ანუ ყველა ერთ ქვაბში იხარშება, იმიტომ რომ ჩვენც უნდა მოვერგოთ მაგ წესებს. ანუ გამიჯვნა სხვანაირად ვერ მოხდება. კი, და ნუ მოკლედ იმის თქვა მინდა, ეხლა ძალიან კიდევ ერთხელ არ მინდა რომ ვიდეო ძალიან დიდი გამოვიდეს, ანუ ყველა ვინც შეეცადა რომ ჩვენთან რაღაცა მოლაპარაკებაზე წამოსულიყო, ყველასთან შევთანხმდით, მაგის თქვა მინდა. მაგრამ ვინც თქვა რომ აი მე პროსტა მაგათთან არ გამოვდივარ და всё, ნუ იმას არც ვეხვეწებით, მაგრამ ეს ეტაპები გადავლახეთ, ანუ ამ გუნდებთან ჩვენ დიდი ხანია ვერ თანამშრომლობთ და ვიცით და დიდად არც გვაწუხებდა სიმართლე თუ გაინტერესებს. ნუ არც ახლა არ გვაწუხებს, ხო, რა უბრალოდ ხო. ამ ყველაფერს დაემატა, რომ ბერეს კლუბმა ჩაატარა, აი ახლა 1-2 კვირის წინ ალბათ თავისი დრაგი, სადაც ნუ ზღვა უკმაყოფილება წამოვიდა. მასკვით ჩაიყო უკმაყოფილო, რომ ფოტოფინიში რატო არ გაგვთო და იქო ლაზერმა სხვანაირად ათვალოთ მე ლაზერს არ ვენდობიო და რა ფოტოფინიში ჩვენ შეჯიბრებებზე არის, მაგრამ ჩვენ შეჯიბრებებზე მაინც არ გამოდიან. სულავას ქონდა უკმაყოფილება რაღაც საბურავები არ გამოხდა. ნუ მოკლედ, საპატიო მიზეზი ქონდა თუ არა საპატიო, მაგას არ გამიხსნა. ეს დაიპოსტა და ვიდეოები ხო უდევთ და მაგიტომ ვამბობ, რომ შეგიძლიათ თქვენც ნახოთ და რავი გადაწყვიტოთ მართლებიანი თუ თვალები, ჩვენ მაგას არ განვიხილავთ. თან ჭორის დონეზე არ ყვებით. ხო, რა, ანუ რაც რეალურად იყო, იმ ამბებს ყვებით რა, მოკლედ. და ამ ყველაფერმა გამოიწია, რომ ანუ სულავა გაემიჯნა ამ შემთხვევაში უკვე ბერეს კლუბის ჩატარებულ შეჯიბრებებს და განაცხადა, რომ მე მოდი ვთქვათ, გვარემ სახელ და გვარ გიგით უღუში ჩატარებულ დრაგებზე აღარ გამოვალო საერთოდო. ნუ ზოგადად ბოიკოტის გამოცხადება მე თვლი ცუდია, არც ის არ გამხარებია, რომ ვიღაც სხვას უცხადებენ ბოიკოტს და რა თქმა უნდა არც ის არ გვიხერია ჩვენ რო გვიცხადებენ ბოიკოტს, მაგრამ ამა რა გამოიწვია, სულავა შემეხმიანა, სულავა ჩვენ ძმაკაცი, ანუ საერთოდ არ მინდა ეხა ისე მიიღო, რომ ვიღაცას კიდევ ერთხელ გამსჯიდა რაღაცა. დარეკადა, ნუ რავი, თქვა რომ ვიცი რა, თქვენ შეჯიბრებებსაც გიგი ატარებს, რომ გიგით უღუში არის ეს ადამიანი, ვინც ამ შეჯიბრებებს ატარებს, მაგრამ ჩვენ შეჯიბრებებს ატარებს ჩვენი წესებით, რასაც ვეთქვით იმას აკეთებს. მაგრამ მაინც მოკლედ გიგი სადაც იქნება, იქ ჩემი ფეხი აღარ იქნებაო. ჩემიო, ნუ მე ჩავთვალე რომ სულავა მართლა სიმართლე და თავის თავზე ილაპარაკა, მაგრამ სულავასაც მოყვება რაღაცა გარკვეული რაოდენობა ხალხი 5-6 მანქანა მოდიან. მე არ ვიცი ხა შეიძლება ის ხალხი სიხარულით მოდის ჩვენ დრაგზე, მაგრამ ნუ მაგაზე არ არის ეს ვიდეო ახლა. არიან კიდე ისეთებიც პირდაპირ ვამბობ. ზემოთ ჩამოთვლილთაგან არც ერთს არ გულისხმობ, მაგრამ ვიცი ისეთებიც არიან, რომლებიც დადიან და ვიღაცებს ეუბნებიან მონაწილეებს, რომ აი თქვენ მაგათ დრაგზე თუ გამოხვალთ, ჩვენ დაგვივიწყეთ. ნუ ხელოსნებზე მაქვს ლაპარაკი. ხელოსნები, ვინც ჩვენთან დაპირისპირებაში არის, თუმცა რატო არ ვიცი. რაღაც გარკვეულ საზოგადოებას ზეგავლენას ახდენენ და ეუბნებიან, რომ თქვენ თუ აპირებთ ძმებო მაგათ შეჯიბრზე მისვლას, აი ჩვენ დაგვივიწყეთ და ისეთებიც ყოფილა რომ უთქვიათ რომ აი რა ვიცი ჩვენ აი სპონსორი გთხოვთ ძმა უნდა გამოვიდე და ბოდიში მოუხდიათ იმათვის რომ ჩვენ დრაგზე გამოსულიყვნენ რა და სპონსორებზე ერთი კაი რაღაცა გამახსენდა კიდე ჩვენ როდესაც დავამატეთ ეს ჩვენი დრაგის სერიებიც ანუ 4 დრაგი უკვე რო შედგა საქართველოში უკვე მრბოლელებს გამოუშვა სპონსორები და აღიხსნით რატომ როდესაც 1 და 2 ეტაპი გარდება რაღაც სპორტის სახეობაში. არც ერთ სპონსორს არ აინტერესებს იქ შემოსვლა, რომ იმ მანქანაზე შენი სტიკერი იქნება სპონსორს, რომ ეუბნები, წელიწადში 2 ჯერ გავივლიო, გეუბნები, მოდი რა მაგაზე ბილბორდზე გავჭიმა, ვაგერ და 100,000 მანქანა გაიყვეს აგერ დიღომში დღეში. მაგრამ როცა ეუბნები, რომ აი გააგზავნე შენ. ხო, აი აქაც როგორი რაღაცა. სპონსორს შენ უკეთესად იცი, იმიტომ რომ ამდენ ხანია რბოლები ხარ. ჩვენ რაღაცა გავაკეთეთ იმისთვის, რომ ან სხვასაც ყოველდა სპონსორი და გვიხარია, როგორც ყოველთვის ვიძახდით, რომ აი YouTube-ზე გააგზავნეთ და არ დანებდეთ და ჩვენი რაღაცა რჩევა იყო ის, რომ თუ გადაწყვიტა YouTuber-ებას კარგად უნდა მიხედო და აუცილებლად დაგიფასდება, ზუსტად იგივე ავტოსპორტიც.
ორ შეჯიბს რომ ემატება კიდე ზევიდან ორი შეჯიბი და სეზონზე არის 4 drag racing-ი, სადაც შეგიძლია მონაწილეობა მიიღო და ჩვენ რო გამოვდივართ ერთი დაბრენდილი, აი მაგალითად 1000 ხენიზალიანი M4-ით, GTS-ით რო გამოდიოდა მდინარეზე, მე რომ მუსტანგი ავაწყე და კეთილები იმის გამო განსხვავებული მანქანით მევლო და ჩემი სპონსორი ყოფილიყო ამაყი რომ ერთადერთი მუსტანგი დრიფტკარი იყო საქართველოს ზუსტად ეგ არის რომ სპონსორებს და კომპანიებს აი თქვენი თავი წარმოიდგინეთ იმ კომპანიის სათავეში რო ხედავ რაღაცა ვედროები და უცებ მაგარი მანქანა რო იჭდება გინდა რომ იმ ადამიანს მიცე ფული შენი სტიკერი ეკრას და შენ ამაყობდი ამ ყველაფერს ამიტომ ორ drag racing-ს რო ემატება კიდე ორი drag racing ანუ შენ უკვე შეგიძლია სპონსორთან მიხვიდე ან სპონსორი მოვიდეს შენთან და ანუ სერიოზულ წინადადებას თავაზობ რომ 4 drag racing-ზე სეზონზე გამოხვალ შენი ავტომობილი და უფრო რაღაცა კარგი წინადადებაა და სერიოზული ვიდრე აი ორზე გამოვალ და იმ ორიდან კიდე როდის გაგიბიჭდება კაცმა არის ის. ანუ მე შემიძლია დილამდე ვილაპარაკოთ რა უნდა გააკეთო იმისთვის რომ შენ წარმატებული იყო და საინტერესო პიროვნება იყო სპონსორებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ მაგის დრო არ გვაქვს და სხვა რაღაცაზე ვსაუბრობთ. ჩვენი ძალებით ვეცადეთ, რომ ავტოსპორტს დავხმარებოდეთ კიდევ ერთხელ, ან არავინ ყველებზე არ გვეკაჩებოდა, არავის არ უთქვამს, გინდა თუ არა შენ შეჯიბრი უნდა ჩაატარო, ეს იყო ჩვენი პირადი გადაწყვეტილება. ეს კიდევ ერთხელ ვიმეც რომ ანუ არანაირი ფინანსური ინტერესი არ გვაქვს პირიქით. არანაირი, პირიქით ჩვენი ფული, ანუ იმ ფულით შეგვიძლია კიდევ ერთი მანქანა გვეყიდე, კიდევ ერთი პროექტი გავიკეთებინა, ან წავს ვიყავთ სხვაგან, ანუ რაღაც ნებისმიერი, რა როგორც ხდება ხოლმე 2018 წლიდან რასაც ვაკეთებთ, იმას შეგვიძლია ჩაგვებრუნებინა ეს ფული. მაგრამ ჩვენ გადავწყვეტეთ, მოდი ავტოსპორტით მოვდივართ, როდის ვიღებდით ვიდეოს მანქანაზე, დრიფტზე, დრაგზე, როდის გამოვდიოდით და ანუ ერთი სიტყვით მოგვეცა იმის საშუალება, რომ რაღაცით დავხმარებოდით ავტოსპორტს, რაღაცით. და ეხლა რა ხდება კიდე, ანუ აი კიდე მოკლედ უნდა თქვა, როდესაც შეჯიბრის ჩატარება გადავწყვიტეთ და როდესაც ჩვენი შეჯიბრი მოდის, ესე იგი ჩვენ ნერვიულობთ იმაზე, რომ ზოგადად როგორ ჩატარდება ივენთი მთლიანად, აი ჯამში, ყველაზე ადვილი რაღაცას შევეხებ პირველში. ნერვიულობთ იმაზე, რომ იყოს კარგი ამინდი, აი ამინდი რო ცუდია და აბა ნეტა და რა იქნება და აი ერთი თვით ადრე ვიწყებთ ნერვიულობას და კანკალს იმაზე, რომ ნეტა წვიმა არ იყოს. ნერვიულობთ იმაზე, რომ მოვა ხალხი, მაყურებელი, რამდენი მოვა, იმიტომ რომ იქ იცით, რომ პრობლემაა შემოსვლის იქ რიგები, საცობები, რაღაც აბა ვიღაცები ვერ შემოვიდნენ და აბა რაღაცა და აბა ესა, მაგაზე ნერვიულობთ იმაზე, რომ როგორ გამოვალ მე პირადად ნერვიულობ, აბა მანქანა ბოლო დღეს უნდა გაფუშტეს მაინდა-მაინც და ამ ყველაფერს მე კიდე ემატება ნერვიულობა იმაზე, რომ მონაწილეები მოვლენ თუ არ მოვლენ რა და იმ მონაწილეებსაც თქვენ რო ხედავთ 20 და 30 მანქანა რო ანუ ის ყველა ჩვენს რაღაცებია პირდაპირ ანუ ყველას ვიცნობთ სახეზე ჩვენ შეჯიბზე მე არ მახსენდება რომ აი ერთი კაცი შეიძლება ვიღაცა ყოფილიყო რომ აი ვიღაცა შემოვიდა და არ ვიცნობთ ანუ რეალურად ეს ხალხი ანუ ისედაც ჩვენი მეგობრები არიან და სულ არ ჩავატაროთ შეჯიბი და რო ვთქვათ რომ მოდი drag day მოვაწყოთ ეხლა გადავიღოთ რუსთავში ვიდეოს დავარქვათ ყველაზე სწრაფი ავტომობილები საქართველოში კაი ვიდეო გადავიღოთ YouTube-ზე დავდოთ იქაც 100,000 ნახვა 100,000 ადამიანი რუსთავის ავტოდრომზე საერთოდ არ ეტევა იქ თქვენ რო იცოდეთ ზოგადად წარმოგიდგენთ რომ შეგიძლიათ 2500 კაცი არის მაქსიმუმი იქ ყველაფერი რო გაივსოს ანუ ჩვენ ბერძნს დააყენეს ზევიდან 3000 კაცი რა უნდა დაგიწყო რომ ჩვენ შეგვიძლია რომ კონტენტი შევქნათ ანუ ეგ კონტენტისთვისაც არ კეთდება ეგა რა ვიღაცამ რო იფიქროს რომ თქვენ კონტენტს ქნით და მე YouTube-ზე ყველა ვიდეოს 100,000 ნახვა აქვს ჩვენთან და მაგას შეჯიბს ჩავატარებ და 60,000 ლარს დავხარჯავ თუ 200 ლარს დავხარჯავ ტესტ დრაივის გადაღებაში ნახვა მაინც ერთ და იგივე ექნება რა ამით იმის თქმა მინდა რომ ძალიან ბევრი ნერვიულობა მოვიტანეთ და დავატეხეთ ჩვენ თავს იმის გამო რომ გადავწყვიტეთ შეჯიბრები ჩაგვეტარებინა რა ამდენ ნერვიულობად ეს არ ღირს პირდაპირ ვამბობ, როდესაც შესაბამისი დაფასება არ აქვს. მე ძალიან გულიმწყდება ეხა იმ ხალხის იმედების გათხრობისთვის, ვინც ჩვენ შეჯიბრებებზე დადიოდა, მაყურებელს გულისხმობ. ძალიან გულიმწყდება იმ ხალხის იმედების გათხრობისთვის, ვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენ შეჯიბრებებზე გამოსვლა და დიდი მადლობა რამოდენიმე თქვენთანგანს მე ყველას პირადად გიცნობთ. ვინც მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც გამოდით ჩვენ შეჯიბრებებზე და გეუბნებოდნენ ვიცი, რომ აი არ გამოხვიდეთ და მოდიოდით. მაგრამ ნუ ყველაფერს აქვს თავის საზღვარი რა. ანუ აი დავიღალეთ, ერითი იცი, რომ აი თითქოს რავი, კარგი საქმე უნდა ვაკეთო და რაღაც ისე გამოდის, რომ ანუ გადავიმტერეთ, რავი 50 კაცი რისი გულისთვის საერთოდ ანუ საერთოდ არ მჭირდებოდა ეს მანქანა არაფერში. ეს მანქანა დაახლოებით $90,000 დაждდა ეს M4, რომ ანუ კონკურენტ უნარიანი მანქანა. აგვეწყო რომ იქ დრაგზე ვაფშე არ მჭირდა. ანუ ეს M4 ეხა მოდი აი ალალა თქვა 1000 ცხენისძალიანი იქნება თუ 500-იანი მაყურებელს რამე მნიშვნელობა აქვს. ანუ ვიდეოში მაგრად დადის, მაგრად იდონატებს, მაგარ ბოლს დააყენებს და მაყურებელი ცხოვრებაში ვერ შეატყობს 1000 ცხენი აქვს თუ 500 ვიდეოში. სულ რო ვთქვათ რომ აი 500 ცხენისძალიანი მანქანაზე რო ვთქვათ რომ 1000 აქვს, ვიდეოში მაინც ვერ მიხვდებით განსხვავებას. ანუ რეალურად თავტრაქს იმისთვის რომ კარგი შეჯიბრებები ჩაგვეტარებინა, ამაში ვდებდით ფინანსებს, სულს, გულს, ენერგიას, დროს და ყველაფერს.
მაგრამ რავი, ხელის შეშლის გარდა ჯერჯერობით ჩვენ ვერაფერი ვერ დავინახეთ ამ შეჯიბრებებში. მეც ერთს დავამატებ, მოკლედ ვიტყვი, ეს ახლა ჩვენ ვალდებულად თვლით თავსო ჩვენ აუდიტორიას რაღაცა ვეცადეთ რომ დეტალურად აგვეხსნა ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ ვიძახე, ჩვენ შეგვიძლია მიზეზები და მაგალითები მოვიყვანოთ დილამდე, მაგრამ საინტერესო არა, მნიშვნელოვანი და ის რამაც გადაგვაწყვეტინა თუ რატო აღარ ვატარებთ შეჯიბრს, ეს ყველაფერი მოგიყევით. მე მარტივად უყურებ ამ ყველაფერს. იმასაც არ დაგიმალავთ, აი არ დაგიმალავთ, გულწრფელი ვიქნები რომ მე ველოდებოდი ესე წინაღობას ან რაღაცა. ვიცოდი რომ ესე მოხდებოდა, მაგრამ მოდი მაინც რაღაცით წვლილი შევიტანოთ, გავახაროთ აუდიტორიას ჩვენი, გავახაროთ ის ხალხი, ვისაც გასაუბა უნდა, იმიტომ რომ ნებისმიერ Facebook-ი გახსენით და ნახეთ რომ ყველგან ვიღაცას უნდა რომ ტრეკი გასაუბა და შეჯიბრულების ხმა და ასე შემდეგ და თან მეც პირადად მიჩვეულმა რომ ბევრ შეჯიბრზე გამოვდივარ ხოლმე სეზონზე. ამიტომ რაღაცა ორი drag racing-ი იჩაგრებოდა ეს ხალხი და კიდე იმას ვიძახი რომ აი ფეხი გავიბიჯერო დრიფტი გავაუხმოთ მეთქი და მოდი დრაგი გავამატოთ რომ დრაგი ძალიან ცოტა ტარდება მეთქი და ეს ხალხი მართლა მდინარეზე თმის არ იყოს არაფრის გამო გადავიმტერეთ. კიდე იმას დაუბრუნდები, ანუ კონკურენცია და მტრობა ბევრს ეშლება ერთმანეთში. ან რანაირად შეიძლება ადამიანი ჩვენი მტერი გახდეს იმის გამო რომ შეჯიბრს ვატარებთ და ვეპატიჟებით ყველას. ამიტომ პრობლემა არ არის, არავის არც ნაწყენებია რო ართ, რავი, არც ყურები არ ჩამოგვიყრია, პირიქით ეს ფული გამოგვინთავისუფლდა და ახალ პროექტებს შემოგთავაზებთ და ზუსტად იგივეს ვიტყვი რა, არ გინდათ შეჯიბრი, რავი, კი ბატონო, უჩემოთ გააგზავნოთ. იგივე არის. თქვენ ხედავთ მაგაზე, აღარ ვილაპარაკებ, სხვა YouTube არხებზე არ ვჩნდები ხოლმე, იმიტომ რომ ბევრი კომენტარი იწერებოდა ხოლმე, აი რაღაც აღზევების პერიოდი რო ქონდა, რომ თქვენ არ მოგწონთ სხვა YouTuber-ები რო ვითარდებიან, არ ვიცი ეს საიდან წამოვიდა, არ მაინტერესებს კომენტარი, მაგრამ ზუსტად კომენტარები რო აღარ დაწერილიყო, ყველას წარმატებას უსურვებთ, ოღონდ უჩვენოთ, ვისაც რა უნდა ის გააკეთოს. Drag racing-შიც ჩვენ აღარ ვატარებთ, რა ვიცი, სხვაგან შეიძლება ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა, არ გამოვიწყოთ მაგას, მაგრამ ჩვენ შეიძლება აღარ ჩავატარებთ და ვისაც რა უნდა, სადაც უნდა იქ იგაზავოს, მექსიკაში შეუძლია წავიდნენ და იგაზავონ. ვისაც უნდა იქ ტრეკზე იაროს, ქალაქში რაც გინდათ ის გეკ, ოღონდ უჩვენოთ. მოკლედ ეს ეხება კონკრეტულად ეხება კონკრეტულად ეხა უნდა ჩატარებულიყო უხეში drag racing-ი 25 რიცხვში ამ თვის. ანუ ეს ეხება კონკრეტულად ამ შეჯიბრს. ეს შეჯიბრი დაკენსელებულია პირდაპირ ვამბობ, იმიტომ რომ ნუ რაღაც ყველაფერს აქვს საზღვარი და ჩვენ მოთმინებასაც მათ შორის. თუ შეიცვალა რაღაც სიტუაცია, რავი, დიდად იმედი არ აქვს, მაგრამ ეს ხალხი თუ გამოფხიზლდა და კიდევ ერთხელ გონები, არავისთან არანაირი პრეტენზია არ აქვს. ეს არ არის ის ვიდეო, რომ ეხა ხვალე უნდა დაგვირეკოთ და უნდა გვეხვეწოთ. არა, ეს მაგის ვიდეო არ არის. ვერტო გაგიმარჯვოთ თქვენ გადაწყვეტილებებში, თქვენ სიმართლეში, როგორ ჩავთვლით საჭოთ, ისე უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ჩვენც როგორც ჩავთვლით საჭოთ, სულ ისე ვიქცევი და ჩვენ ახლა ჩავთვალეთ საჭოთ, რომ ეს დრაგი აღარ ჩატარდება, გადავხედავთ სიტუაციას. მომავალი სეზონისთვის თუ შეიცვალა სიტუაცია, არ არის გამორიცხული მომავალი სეზონიდან უხეშ დრაგის სერიები გავაგრძელოთ რა. მაგრამ ახლა პირდაპირ გეუბნებით, რომ ეს მანქანაც აი მაიავტოზე დაიდება, იმიტომ რომ აღარანაირი სურვილი არ მაქვს 1000 ხენიზალიანი მანქანა, 1000 ხენიზალიანი გავასტოკეთ. და მეორეზე უნდა გადავაწყოთ ახლა. და კიდე 1000 ხენიზალიანი მანქანა პროსტა გარაჟში უყებოდეს, რომ ელოდებოდეს თავის შანს როდის გამოვა drag racing-ზე. კი, ძალიან კარგი იყო ყველა შეჯიბრი, რაც ჩავატარეთ, აი უბედნიერესი ვარ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის საკმარისი არ არის ეგ რაღაც გამოხმაურება. აუდიტორიას არ ეხება, იმიტომ ხალხი მოდიოდა, უხარო და სურათებს ვიღებდით მთელი დღე, გვიხარო და ეს ხალხი გავიცანეთ ჩვენი გამომწერები, მაგრამ მარტო გამომწერებზეც არ არის, ჩვენ გვინდოდა რომ ყველა მონაწილე ყოფილიყო ბედნიერი. ჩვენ სამწუხაროდ ვერ გავაბედნიერეთ. ვერ შეიძლება დავაკელით რაღაც, ეგ შეიძლება ჩვენი ბრალი იყოს, მაგრამ გადაწყვეტილება უხეში გადაწყვეტილება ერთად მივიღეთ და ეს შეჯიბრი დაკენსელებულია. მოკლედ ყველა წარმატებები მონაწილეებს, რავი, სხვა drag racing-ებზე გამოხვალთ ალბათ და მე ვიდეოებში ჩაწერთ როგორ უკმაყოფილო ხართ, ნუ ეგ თქვენი საქმეა. ჩვენ ამითი უხეში საუბრები დასრულებული გვაქვს. ეხა ღამეა უკვე. ხვალინდელი დღე გრძელდება იმითი რომ მივდივართ Tegeta Motors-ში და Tesla-ზე ვსბროსავთ ნაძვის ხერუანთია, იმიტომ მთელი მანქანა დაშლილი იყო და ერთი, რავი, რაღაც ისე გამოგვივიდა რომ SGT-ერი გამოვაჩინეთ და გაჩერებულზე ვიდეო არ უნდა დამთავრდეს და ერთი ღამის ესე კადრები წავიდეთ და ესე მორჩენა უხერხოს ახლა არის აი 10 საათია ღამის და კაკრას ცოტა სიცარიელე იქნება და მანქანებს იმას ვუზავთ რაღაცას გავამარიაში
მოგეთ მოვედით ეგეტაში, იმიტომ რომ იცით რომ დავაკარით ეს ფირი, აი ეს რომ გამოვაჩინეთ ეს მანქანა იშლება თავიდან ბოლომდე და მე უნდა აეწყოს ისევ თავიდან ბოლომდე ფირ გადაკრული. ამ შემთხვევაში რაღაც შეცდომები ამოაგდო მანქანა, იმიტომ ჩახსნილი იყო რაღაც შნურები და კაბელები, როგორც ხდება ხოლმე და შემოვირბინოთ რომ დიაგნოსტიკა გავუკეთოთ. სანამ დიაგნოსტიკას გაუკეთებენ ბიჭებით ეგეტა მოტორში, მე გამახსენდა რომ ჩემი BRZ უკვე ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება, ანუ ტექნიკურად, ფაქტიურად ბევრი რაღაც გავაკეთეთ. მაგის ვიდეოს თალკე დავდე და გამახსენდა რომ ხუნდებით უნდა წავიყო. მაგაზე ხელის მუხრუჭი დავაყენე და ახალი ხუნდები მინდა რომ დავაყენო, რომ კარგი მუხრუჭი მქონდეს, რომ მოვქაჩავ ჩემ ხელის მუხრუჭს და კარგად გააჩეროს ჩემი მანქანა. ამისათვის ავარჩიე რა თქმა უნდა AT, მოდი ჩემ გამოცდებას გეტყვით AT-სთან დაკავშირებით. ძალიან დიდი ხანია, აი ჩემი მაყურებელი მისხართ, გახსოვთ რომ მე ყვები ხოლმე რომ აი დრიფტი დავიწყე ჩემი BMW-ი E36 და ასე შემდეგ. ექსპერიმენტები ბევრი ვატარე და რაღაც საბოლოოდ მივეჩვიე AT-ს ხუნდებს, იმიტომ რომ პრობლემას არ მithunდა. პირველი რაც მომეწონა იყო რომ ხმა არ ქონდა, ანუ არ ხმაურობდა და მეორე იყო რომ აი ბევრს გექნებოდათ ეგეთი შემთხვევა რომ დააყენებთ რაღაცა ხუნდებს და საბოლოო ჯამში მუხრუჭის დისკი უფრო მალე ჩდება ვიდრე ხუნდები. ამიტომ ეგეთი პრობლემა არ მქონდა და აი ძალიან დიდი ხანია უკვე მარტივად უხეშად რო გითხრათ AT-ზე შევჯექი. AT-ს ხუნდებს ვაყენებ ყველა ავტომობილზე, რაც იმყავს. თუ შესაძლებელია ხოლმე მივდიო და ვყიდულობ AT-ს. მოდი დამატებითაც გეტყვით მაშინ ინფორმაციას. ეს იყო ჩემი გამოსვლება AT-სთან დაკავშირებით და ზოგადად ამ ბრენდზე გესაუბრებით ცოტა ხანი. არის გერმანული ახალ ავტომობილებს მოყვება, ეს ქარხნულად ან ცენტრში რო ყიდულობ მანქანას, ან მაგალითად Mercedes, BMW-ს ან Volkswagen-ს მოყვება AT-ს ხუნდები და ნუ რა ვიცი, საკმაოდ პოპულარულია სოფლიო მასშტაბით. 100 წელზე მეტია ბაზარზეა, აი დომინირებს და ნუ ჩვენთანაც საქართველოში არის ეგეთა მოტორი შეგიძლიათ მოხვიდეთ, შეცვალოთ და ამას პირდაპირ აი ამ ახალი შეფუთვით გავაქანებ და დავაყენებ BRZ-ზე. ცოტა გამიგზელდა სიტყვა, მაგრამ რაღაცას რო ვარეკლამებ ხოლმე, რაღაცაზე რო საუბრობ, ან რეკომენდაციას უწევ, მინდა რომ ამომწურავი პასუხები გაგცეთ ხოლმე ყველაფერთან დაკავშირებით. თუ რატო ვიყენებ მე, ანუ ქალაქში ვიყენებ ყველა მანქანაზე და დრიფტზე სხვათა შორის სიმხურვალესაც, ანუ გახურებასაც უძლებს ძალიან კარგად და ძალიან მარტივია, კომფორტულია, ტრეკზე შეგიძლია იარო ამერთი და შეგიძლია ქალაქშიც გადაადგილდე ჩვეულებრივი ავტომობილით. მე რაღაცას მივეჩვევი ხოლმე, მე ყველა მანქანაზე უკვე ამ მიჩვეულს ვაყენებ ხოლმე. ამ შემთხვევაში ხუნდებზე მქონდა საუბარი და AT-ს ხუნდებს ქვევით ჩავიტან ჩემი ბოქსში, სადაც არის ეგეთა მოტორში და იქ მივაყენებ უკვე ჩემ BRZ-ზე. წავედით. ვიცი გაზაობას ელოდებოდი, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენ ის ხალხი ვართ, რომელიც სულ გაზაობთ ხოლმე. თუ შესაძლებლობა გვაქვს მაგისი. საწოდაობა ამ მანქანით არ გაზაობა, მაგრამ ამას იმისთვის ვამზადებ, რომ სპეციალურად სხვა ვიდეოებში შემოგთავაზოთ, ისე როგორც საჭიროა. დღევანდელი ვიდეო იყო პრეზენტაცია ამ ულამაზესი ავტომობილის. კომენტარებში დაწერეთ თუ მოგეწონათ ჩვენი დიზაინი, ეს ჩვენი გაფორმება და ზოგადად ეს გადაწყვეტილება, რომ GT-არი მოვაგდეთ. დარწმუნებული ვარ, ბევრს გაუხარდებოდა, იმიტომ რომ GTS-ის შემცველი მხოლოდ GT-არი თუ იქნება. უღრმესი მადლობა ჩვენ სპონსორებს, Lux Autos, რომ გაგვილამაზა ეს ჩვენი Mercedes-ი, ასევე გაგვილამაზა ჩვენი ახალი Tesla. ესეთი სიახლეები შემოვიდით, მაგრამ აქ არ მთავრდება სიახლეები, იმიტომ რომ ჩვენ სპონსორებთან ერთად მაგარი გეგმები გვაქვს. ეს წელიც ჩაიხურება, მომდევნო წელი მოდის. მაგარი გეგმები გვაქვს და დასპოილერება არ მიყვარს, იმიტომ რომ როდესაც ბოლომდე წერტილი დაესმება აი გეგმა ბეჭეს რო დავარტყავთ, მე შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოებს, ახალ სიახლეებს და ერთი სიტყვით ჩვენ ვაგრძელებთ უხეშად მოღვაწეობას უხეშ არხზე. დარჩით ჩვენ არხზე, დაწერეთ კომენტარები თუ მოგეწონათ ეს ავტომობილი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დაწერეთ კომენტარები თუ მოგეწონათ უხეში საუბრები, ჩვენ შეგვიძლია გადავიღოთ ხოლმე ეგეთი ვიდეოები. ნუ რა ხშირად არც არის საჭირო, მაგრამ სხვადასხვა საავტომობილო თემებს შეგვიძლია რომ შევეხოთ ხოლმე. ერთი სიტყვით, დარჩით ჩვენ არხზე, გამოიწერეთ არხი, დაალაიქე და კომენტარებს ველოდები. მე იზღა დამჩენია, დაგემშვიდობოთ და დაგიტოვოთ აი ეს ჩვენი GT-არი.